ასწავლია მართლა. გამარჯობათ. გაუმარჯოს. ტელევიზორი მოგიტანეთ, ცით გამიფუჭდეთ. რა ჭირს? რა ჭირს და დენი წავიდა და გამოიქცა. Что, не показывает, что? Совсем. Ვა. დაიცა სლავა! Слави! Слави, клиент пришел, говорит, смотри телевизор, потом დენი წავიდა, не показывает сейчас. მე რა ვიცი, აბა ეს ზეპირად რა გითხრა, მე რა ვიცი, ტრანზისტორი იქნება ნახე. მაგრამ იცი. ადრე ქონდა ვინმეს და წაღებული? არტიომ ჩიკასთან რა. მაგასთან რა მიგატანი? რატომ მიგაქვს მაგასთან ბიჭო, ამას წინათ გამიფუჭდა, მეც მიუტანე, მერე ისევ გასაკეთებელი გახდა ხელახლა, თო. მართლა კაცო? აბა რა გახდა, თო? არე! აა! ბასიანის ბრძოლა როდის მოხდა, ხო არ იცი შენ? ბასიანი? ხო. მე რა საიდან აბა რა ვიცი? მეცოდინება, მიდი უთხარი. არ ვიცი, დაიცა კლიენტი ყავს კაცო, ვა. მიწმინე, შენ სად ცხოვრობ, მაგრამ მეცნობი. ავლაბარში. ავლაბარი, ვა, მეც ავლაბარი, какой подъезд? Третий подъезд. მისმინე, ამას დაჭირდება ორი ცალი ტრანზისტორი. ერთი ღირს 20 ლარი, ახლობელი ხარ, ორივეს 40-ში გაგიკეთე. ეხლავე უნდა მოხცე? როცა გინდა, რავი, დატოვე რა, ოთხშაბათს უნდა. აი, აჰა. აჰა. ხო. კარგად. კარგად, ოთხშაბათს მოდი. სლავა! ხო, რა იყო? ის ძიოდები გავჩითე 5 ლარად ორი ცალი, შენ რო გინდოდა. 5 ლარი რა ამბავია, დააკელი ცოტა. დავაკლო არა ეხლა, მეც მომცემენ შრალხიზე ჩავალ იქ. დააკელი. გამარჯობათ. გაუმარჯოს. მობილურებს აკეთებთ აქ? აი ციფრებს რო ვკრებ, ეკრანზე არაფერი არ ჩანს რა, მე მგონი გაფუჭდა. გაფუჭდა? აჰა. ვა რა კაპრიზნები ხართ ეს ახალგაზრდები. ხო იკრიფება, რა მნიშვნელობა აქვს? პაკაზებეთ, დიპაკაზებეთ. აბა ვნახოთ, ჰა. აჰა, გავიდა. ალო! ჟანა! ჟანა, ხო, მე ვარ კარენა ვარ. ხო, привет, привет, რა ნიჩო, ხო. ნორმა, привет, передай, ლევ, дядя ლევა როგორ არის, ხო? ნორმალა ჩვენც, ხო. მისმინე, ჟანა! ისა, თიოტია ლუდამ გადმოღცა, მაგას ფეხი ხო კიდე ათუხებს, ხო? ხო და ისაქნა, ჩისნოკ დანახოს, ჩისნოკ, ხო, თაფლი წაუსვას და ერთი კვირა შეიყვიოს მოურჩენ, ხო? ხო. აბა ბავშვები დამალაპარაკე. რა ვახარ, არა. ანუ как кто я, აბა აუ გადაე, ა? ვაშე მაიმუნო შენ. აბა ჟანას დაუძახე ისე. ჟანა, ისა дядя ლევას უთხარი, რომ ის ტელევიზორი გააკეთა მუშაობს, ხო? საკაიფოდ ყველაფერი მიდის, ხო? всем передай привет, давай, აბა давай, ხო, давай. ხო, ხო, ხო. გადაშდა, ხო. რა გინდა მუშაობს? მუშაობს. რა გინდა ეხლა დავრეკე ამერიკაში, მე მუშაობ. მუშაობ. ო 5 ლარი უნდა ამას დახო. 5 10 რომ აქვს? 10 რა მნიშვნელობა აქვს? დატოვე ფული არ არის 10 რა. ხო და ხო მართლა ტელევიზორი ხომ არა გაქვთ აქ გასაყიდად? ტელევიზორი როგორი? აი კარგი, რა ვიცი, ფერადი რამე, რა ვიცი. კარგი რო. ზერადი, პოლნი, პულტი რამე ყველაფერი იქა? ხო, კი, პულტით. აუტი ინი ყველაფერი, ხო? პოლნი ნავაროტკა, ხო ყველაფერი? კი. დაიცა. მე რომლის სლავიკ! ხო, რა იყო? თუთ შივაკის ის იყო პულტი ლიჟა, ვინ წაიღო? არჭომამ წაიღო გუში, რა მჭირდებაო? კაცო, რატომ მე აქ ვილახა თქვენ ატო? პულტი არ არის პულტი ეხლა, ვილახათ, პაშლიკ შორტ ვაბჭებსი. პაშლიკ შორტ ვაბჭი არ შეიძლება მუშაობა თქვენთან. პულტი არ არის ეხლა, მოვიდა კლიენტი არ არის. არა უშავს, არა. პაშლიკ შორტ ვაბჭი, მოდიში რა. არა უშავს. აი წაიღე იგივე არა. 100 დოლარი უნდა, 100 დოლარი. 100 დოლარი? ხო და ისა ტელევიზორი თვითონ. და შეც მაგარი ხარ, რა ჯერ კნოპკები ისწავლე ტელევიზორსაც აქ არა ვარ წაიღე. ტელევიზორი რა. წაიღო, ზურამ წაიღო, ამან წაიღო, პატიკ ჩორტო все вообще. Все вообще к черту пошли რა. გამარჯობათ. გამარჯობა. აი ამის დუბლიკატი მინდა რომ გავაკეთო თუ შეიძლება რა. ეს გასაღები ხო? დაიცა ვასო! ვასო და ის მოვიდა, ეგ კახიანი ხო იცი? კორდი დიდ ქალაქში ის თუ რა ქვია ის იმის ისა, ხო? აქტრისა რა მოდი დუბლიკატ ნა და გასაღები მოიტანა. აა, კაცო, მართლა შევჭამო ეგ. მოდი. დუბლიკატი მინდა თუ შეიძლება რა. ეგ დავიგ რა ყურდაყველია რა. სადადე ბეჭო ეგ რეაქცია შევა გამიპოჭებს კანიკულს ეხლა. სადადე წაიღე რა ვიდა ხარ თქვენ. ვაფშე შეიძლება თქვენთან მუშაობა. იყოს და? პატიკ ჩორტუ все вообще. დუბლიკატი გნება? ხო, აი გამიფუჭდა და რაღაცა ვერ აღებს რა. ერთი წუთი. ერთი წუთი ტაჩილას ჩავთავ. ხო, მიდი. ბოდიში ერთი მაქანა. ვაი, ხედავ? რა. წამართვა ესე, აი იცი რა, პასივი საქმეა. ნახე აბა. და გაკეთდა უკვე. გაკეთდა მზად არის აბა. და თუ რამე მოუვიდა? თუ რამე მოუვიდა, არაფერი პრობლემაა, მოდი კაცო, მაგრამ ადვილია შენთონაც იზავ. მეც ვიზავ? კი. რა? არა, მომხე. აი. როგორ? მოიცადე? ეგ არის, ეგ არის. კაია? ხო, კაია. წავედი, 10 ლარი დატოვეთ. 10 ლარი. აი, წავედი. კარგად იყავით. წავიდეთ რა. აღარა ეკური რა წაიღე ვაფშე. რაში შოულობენ ეს ქართველები ფულს ბიჭო? რაში შოულობენ ვაფშე ფული? გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გუში რო გამიკეთე ეს ტელევიზორი. ჩავრთე და დენს მიყავს, დენი გადმოდის. დენს გირტყავს? ხო. ეგ რა არის ძმაკაცი რუსლებზე წვება თან ანეკდოტს გიყვება. სლავა, გაიგე? აჭები. სლავა, აჭები. რაჭის ვაფშე ვინი პაკაზევათ ვაფშე, დენს გირტყავს თუ პაკაზევათ და დენს გირტყავს. არა, აჩვენებს რა ხმა არა აქვს. ხმაც არა აქვს დაჟე? დაიცა ეს ვოლუმეც რო აჭერ არ არის? არ აჩვენებს? არაფერი არა. სლავიკ! ხო, რა იყო? Клиент пришел, говорит, там volume нажимает, или? I don't know. მიდი რა ნახე რაღაცა ოფენი რა. მიდი რა ჯიგა. ეს იმუშავებს, წაიღე. იმუშავებს, წაიღე. რამდენი გაგიტოვა? არაფერი ახლა მაკაში რა უნდა გამოგართო. მაკაში რომ ფულს ვიღებდი მდიდარი ვიქნები. რამდენიც გინდა დატოვე რა ხუთი. აი, აიღე აქედან. გამარჯობა! გამარჯობა! გაუმარჯოს. გამარჯობა! რა გინდა რა გჭირს? ეს არის ექიმო. აი ეს ტელევიზორი გამიფუჭა მოცელი რაღაცა. მოცელი მაწუხებს ძალიან რა. ესე გტკივა? არა. ესე? არა, ესე. ესე? ტკივა, ტკივა, ბალით? ტკივა, მაიცა. მის მინე ახლა. კურიერი რა მოკლედ 3-ზე, 6-ზე, 9-ზე. კურიერი. მერე კავკასიამ გამოგაყაროს ხო დაუშვათ რა. მე-9 არხი მოусვი ეგრევე ყველაფერი მოგქეცა. შენ გეტყობა თან. იმედის დილა გაქვს ნაჭარი გეტყობა. ავარ. ნახვამდის. ნახვამდის დასვიდანე. ნახვამდის. ახ, სად ზივარ ამის დედა. სიგარეტის გათავდა ამის დედა. გამარჯობა. გაუმარჯოს. ტელევიზორებს აკეთებთ ხო თქვენ? წელიკებს? ხო. ვაკეთებ. და შენ და რა არის ისი? აი ნაწილი რო აკლდეს, რამე გაკეთებ? ნაწილი რო აკლდეს? ხო. ვაკეთებ, ხო. და ნაწილები რო აკლდეს? ვაკეთებ ეხლა ყველაფერს ვაკეთებ. ბევრი ვაკეთებ. ნაწილები რო აკლდეს? ბევრი რამდენი ეხლა მაინც? ნუ რავი, ბევრი რო აკლდეს ნაწილები, რავი. ძალიან ბევრი ის ნიშქა. ხო. ვაკეთებ რა ეხლა, რა ვიცი, ვაკეთებ. მანახე თუ არ მაშინ ეს ნახე. გამიკეთე ერთი რა გამიცი. არა ჩვენებს, ბიჭო, ვაფშე არა ჩვენებს. Не показывает вообще. არა, არა. ეს დაბალ დენებზე გადაიწება ეხლა, დაბალი დენებია თბილისში. მის მინე მე შენ სტაბილიზატორს მოგცემ 50 ლარში რა. ყველა შემგანი მაქვს კმაყოფილი და ერთი ისეთი კმაყოფილი ეხლაც მეზებს. ჰა, ჩემი. ხო და პირისად რა, იქნება გაკეთილი. გამარჯობა. გავაკეთებ. გუშინ რო ფენი დაგიტოვეთ, გამიკეთეთ? ა ფენზე იყავ. მაგ ფენიდან არაფერი არ გამოვიდა, არ ვაფშე რა, არ გაკეთდა, მაგრამ სამაგერად აი შემგან რაღაც. აი შენ გავიცი რა. შეჭემ. ხო და რამდენ დღეში მოვიდე მე? რავი როცა კიდე მოდი აქ აბარ სულ აქ. ესე გაკეთებ ხო? გავაკეთებ ხო შენ მისმინე. მაგრად მეცნობი შენ ხო იცი? რა ვიცი ახლა. ყველას გცნობ წაყდე. ხო, ორ ის დღეში არა ხარ მოვალ, შენ ა? ის არა ხარ? სუბოტნი შოუ არა ხარ ეგ ა? ხო და ორ დღეში მოვალ რა კაროჩი. ბიჭო ის რა მაგარი ხარ წაიაშში კი რო. აუ ეგ რა მაგარი როჟა. ხო რა. აი ორ დღეში მოვალ და გამიკეთე. რა მაგარი როჟა ეგ წაიაშში კი. მოიყვანე ეგეც თო. კარე! ა რა იყო? პერელივი დამთავრდა, ფული არა გაქვს, წამო რა ვჭამოთ რა პონჩიკები. რა ფული მაქვს ბიჭო ვაფშე არაფერი არ მივაჭრია, ვაფშე მივდივარ მე მგონი აქეთ. ვაფშე არ მივაჭრია რა ფული არა იცამა. ხო, კარგი, 2 ლარი მაქვს, წამო მე გაჭმე პონჩიკებს. ხო, კაი, ოღონდ მანეთიც დაითრიე და სოკები დავლიოთ რა.